сумткуют. Айгуанот, ეს პირდაპირ. Наталья Зацавелия, ესეც. Лайви. Ай Тангония, ТВ Франс. Ага, ТВ Франс. Огромное мадлоба თქვენ. Пирикис мадлоба და მაყურებელს огромное мадлоба და იმ ჩემ მეგობრებს, ვინც ეხლა და მე პირველად ვარ თქვენ სტუდიაში, მე ცოტა შორის. ესეთი და სხვა მრავალი. Так, ესე იგი, 23 მაისს თბილისში, რუსთაველის ეროვნულ театрში Ришар Галиано წარდგება თავისი სოლო პროგრამით, რომელსაც ქვია Passion Galiano. Ანუ I am passion-ში რამდენი რამეა ჩაქსოვილი. Нато Тотибадзის საპრემიერო სიმღერა კამერული ორკესტრისა და აკორდეონისთვის. Танго ეწყობა 23 მაისს. ეს იყოს საწინდარი ძალიან ბევრი და დიდი წარმატების და მინდა რომ აბსოლუტურად ეს ხელგაშლილი, გულგაშლილი, სულგაშლილი